მშობლები ჩაერივნენ თქვენს პროფესიულ არჩევანში. პირად არჩევანში თუ ერეოდნენ, როდესაც ვინმე მოგწონდათ, უყვებოდით მათ? ბოლომდე არც დედამ და არც მამამ არ იცოდნენ. იცოდა ბებია, რომელიც იყო ჩემი ყველაფერი. ბებიაც იყო, მეგობარიც იყო, რომ მივდიოდი კინოში ისე მარტო არ მიშვებდნენ. მით უმეტეს 10 საათიანზე მამა არ გამიშვებდა. საღამოსიანზე. ბებია მიმყავდა, მივდიოდით ვითომ მე და ბებია და მივდიოდით სამი. ბებია მიცოდა. ბებია იყო დიდი მესაიდუმლე. ძალიან მოსწონდა კიდევაც ეს ყველაფერი, ძალიან მოსწონდა. ის რომ მესაიდუმლე იყო, ესეც მოსწონდა, თვითონ ის პიროვნებაც მოსწონდა და ძალიან კმაყოფილი იყო. და არ გამცა. არ ეუბნებოდა მშობლებს არ მოვაწერე და არ მოვედი სახლში და ვთქვი რომ მე გავთხოვდი, იმას არაფერი არ ვთქვა. და მშობლები კაცად გზრდიდნენ თუ რატომ არ ეუბნეოდით, თუნდაც ის რომ ვინმე მოგწონდა? რა იცით, მამა ჩემს არ ვიცი, იმიტომ რომ პირველი შვილი ვიყავი თუ რა იყო, ვერც წარმოედგინა თუ მე შეიძლება გავთხოვდე. ეს ისტორია დაიწყო უკვე, როდესაც გახდით სტუდენტი, თქვენი მთავარი სიყვარულის ისტორია. პირველად გახსოვთ როგორ შეგვიძლია? მოვედი და დავიწყე სწავლა, ჩემ ჯგუფში იყო. და ის ადამიანი, რომელიც მომავალში თქვენი მეუღლე გახდა. კი. პირველად რო ნახეთ, თავიდანვე გაგიჩნდათ გრძნობა თუ დროთა განმავლობაში? არა. როგორ შეძლო თქვენი მოხიბლა? ნუ რა ვიცი, იცით, ყოველდღე ხვდებოდი, სულ ერთად ვიღადი. რატომღაც გარეგნობითაც გვამსგავსებდნენ, აი კლინიკაში გასახდელი პალტო რო იყო და რომ მივდიოდით, თქვენ დაძმა ხართ, კითხულობდნენ. ყოველდღიურად მოქონდა, როგორც ვიცი, ყვავილები. თქვენთვის. იმიტომ რომ იცოდა რომ ძალიან მიყვარს, მაგრამ ყვავილები თაიგული კი არ მოქონდა. აი შეძლო ქუჩაში პატარა ყვავილი მოეწყვეტა და ის მოეტანა. და ასეთი რაღაცა სხვა შვილებსაც ჰქონდათ. აი სულ პატარა რომ მოდიოდა ბაღიდან, ქუჩაში რაღაცა ყვავილს მოწყვეტა და მოიტანდა. დედა მე შეყვავილი მოგიტანა. როდესაც უკვე ოჯახის შექმნის გადაწყვეტილება მიიღეთ, მშობლები განაცხადდნენ? ფაქტის წინაშე დადგნენ. მე ზაქსიდან მოვედი და უთხარი რომ მე მოვაწერე ხელი. ანუ ჩუმად მოაწერეთ ხელი, ისე რომ მშობლებმა არ იცოდნენ? არა, იცოდა ჩემმა დამ, რომელიც ჩემზე უმცროსია, წინასწარ დაგეგმილი ეს არ ყოფილა. მამას როგორი რეაქცია ჰქონდა? მამამ ძალიან განიცადა. ძალიან. ჯერთი სახლში ვერ გაჩერდა ის დღე, ქუჩაში დადიოდა და მე ერთ თვეში ინფარქტი დაემართა და მე სულ ჩემ თავს ვამაშვებოდი რომ ეს ჩემი ბრალია და აი ეს ბებია რომელიც ჩემი დიდი თანამოაზრე იყო სულ ეუბნებოდა რა ხდება რატო განიცდი რა არ მოგწონს რა ძალიან ახალგაზრდა ამბო და ის პასუხობდა მაგის ნუ გეშინია დაბერდებაო ახალგაზრდობა მისი ყველაზე დადებითი მხარე დღეს რთულია ერთი პროფესიის ადამიანების თანაცხოვრება ამ დროს არის ხომე შენიშვნები კრიტიკა თუ პირიქით თანადგომაა და მართლობა ყოველ შემთხვევაში ჩემ შემთხვევაში ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა ის იყო ქირურგი მე ვიყავი თერაპევტი კარდიოლოგი და ძალიან ბევრი საერთო ჰქონდა ძალიან ვეხმარებოდით ერთმანეთს ის რომ მოდიოდა ყვებოდა მძიმე ავანტყოფზე რა გაუკეთა როგორ და ავანტყოფი გადარჩა მე უყვებოდი ჩემ ავანტყოფებზე და იცით რომ დამჭირდებოდა რაღაცა ქირურგიული ნუ ჩემ მეუღლეს ვეუბნებოდი ის მე მეუბნებოდა და მე ისიც შეყვარებული იყო უზომო თავის პროფესიაში და მეც ორივე დღე-დღამი კლინიკაში ვიყავით ძალიან ბევრი რამე ვისწავლე ჩემ მეუღლიდან მოგიწიათ რაიონში გადასვლა იმისაც რომ გემუშავოთ თქვენს და თქვენს მეუღლეს ინსტიტუტი რომ დავამთავრეთ გაგვანაწილეს რაიონში მარნეულის რაიონის სოფელ კაჩეგანში მე ყოლა ბავშვი და ამან გამანთავისუფლა განაწილებისგან და მეუღლე გააგზავნეს. მაგრამ თქვენც მოგიწიათ წასვლა, ხო? იცით რა, მე წავედი, მე ძალიან ცოტა ხნის, სულ რამოდენიმე დღე ვიყავი, საშინელი პირობები იყო, მიწის იატაკი, რაღაც საშინელება და მე რამოდენიმე დღეში წამოვედი. ჩემი მეუღლე იყო რამოდენიმე თვე იქ. მე წავიდა მოსკოვში კვალიფიკაციაზე. მე რო ჩამოვიდა, მე გამანაწილეს ლიკანის სანატორიუმში, ჩემი მეუღლე ბორჯომის სავანტყოფოში. სავალდებულო იყო 3 წლის სტაჟი, რო ჩაგებარებია ასპირანტურაში, ისე უფლება არ ქონდა ჩაბარების. შვილის გარეშე გიწევდათ იმ პერიოდში ცხოვრება ბორჯომში? ხო. რთული არ იყო, რო შვილი თბილისში იყო,
ხშირად ვერ რა ნახულობდით. იცით, რასაკულეს მძიმე იყო, ბავშვი იყო თბილისში, მშობლებთან, მაშინ შაბათ-კვირაც არ იყო დასვენები, იყო მარტო კვირა. ესე იგი შაბათ საღამოს მატარებლით, მაშინ სად იყო მანქანები. მოვდიოდით თბილისში და კვირა საღამოს მატარებლით, ვალეს მატარებელი იყო საშინელი საერთოდ, იმ მატარებლით ბრუნდებოდით უკან. იქნებოდა მონატრება ბუნებრივია. დედა ხშირად ჩამოდიოდა, ჩამოყავდა ბავშვი, მაგრამ მაინც ძალიან მენატრებოდა.